შეკვეთილში უნდა გაჩვენოთ სასტუმრო, რომელსაც 25 ნომერი აქვს, არც კი გახსნილა ისე იყიდება, ნუ რაღაცა მიზეზების გამო 4 მილიონი ლარი გახლავთ ამის ღირებულება. აქვს საკუთარი სასტუმრო და მეოთხე სართულზე, რომელიც ვერანდაა, უნდა მოწყობილიყო რესტორანი, რომლის მოწყობაც რა თქმა უნდა ეხლაც შეიძლება, თუმცა სამაგისოდ არის მოწყობილი ყველაფერი. ჩვეულებრივად ჰიდროიზოლაცია, შესაბამისი აქვს, რა თქმა უნდა, შესაბამისი ხარისხის, რათა რესტორანმაც იმუშაოს, არც წყალი არ შემოვიდეს, არც ჩამოვიდეს. მოკლედ იდეალურად არის ნაშენები. არ იყო გამიზნული გასაყიდად, ასე რომ მართლაც საძირკველიც ისეთი აქვს გაკეთებული, კედლებიც ისეთი აქვს და მოკლედ ჰიდროიზოლაცია, თბოიზოლაცია, ყველაფერი ისე აქვს გაკეთებული, რომ აი საკუთარი თავისთვის რო გაგიხარდება ადამიანს, ასე რომ ნამდვილად იდეალური ფასია, ნამდვილად იდეალური შემოთავაზებაა, ესე ვთქვათ, ესეთ ფასად იყიდით კი არა, შეიძლება მიწაც ვერ ნახოთ საამისო შეკვეთილში უკვე ისე არის. სადღაც 200, მაქსიმუმ, აი მაქსიმუმ 300 მეტრი იყოს ზღვამდე. ასე რომ ველოდებით თქვენს გამოხმაურებას მოკლედ.